სანამ ვიდეო დაიწყება და მინდოდა რომ ერთ რაღაც მეთქვა რომ დაგელაიქებინა ჩემი სურათი აქ აკადებს რა ამ ლეისის საიტზე და ახლა მოდი გადავიდეთ ვიდეოზე. მოგესალმებით მეგობრებო, ყველა დღეს მე წარმოგდიან Fortnite-ს და დღეს ჩვენ თამაშობ 20-20-ზე. ასე რომ მოდი ახლა ჩვენ წავიდეთ. აი აქ. Ay, Azri, ¿qué me tú? Anda, ¿sabes tú de qué estás? Retail, ¿sí estás? ¿Es modelo retail, sí? ¿Qué te sigue, mi amor? Ay, modelo de Daoshu, mi amor, ¿sabes qué es esto? ¿Adam sabes Daoshu? ¿No has tomado tres segundos para hacer esto? ¿Me conoces? ¿Qué es Inter? ¿Fue usted? ¿Usted no me sabe? ¿No sé? Uy, magari, jardín. Yo le vi muy chame, sabía para. Chantis, dejará que lute, se ha oído, sabes. Echame lute, arriba, minuto. Shit, número, ok, da, no me está oyendo. Etroba. Etroba, y sale. Guay, ese dress, ah, bueno, aquí no tengo modi, dress, o sea, normal, si te mucho, te hicieran la estrella, se lo guardo, me. Es un tamashi. Ahora me da eso, me canso de volver a mi anillo, ars. Eche mi anillo aquí. Ahora me da rica tu escuadra mi anillo, mocro tan ram telemo. Machine tu ars. Modo chen, agua, me sin acceso. Smajar. Gar. Cadí caso de esa chiste de vecino, ¿verdad? ¿Qué es? Oye, chagizo. Mir bihar, Adam. Mete. Ah, gira gamoto. Eso es gorshel baro gamoto, o sea, también. Tanam kalazi kiwis es che. Kiwis. Gorshel baro arstaim, sahal tamashi, ustadarit, mana sheileba. Es minare. Ahora yo que chemia. Smochil de memina. Aigre. Shell va a hacer tamas time, pero todo tamas está chelari rafti. Ay, me goni. Ay, tamas chic ne va a ser un mejor. Ah, un gerard, todo hans. Me goni trainer machine en media. Gracias. Gracias, mis hombres, mis hijos, y su enojo, te va a ver, tiquitit, a ultra. Chuen zaga chauer to tore dauchi es marto. Lutit. Mar dam jet peori ikne maga sauti. Ka sauti ki era is sasul prusen. Am musakle era khalk. Esei, sad mi divert. Is sasul dar yeti dastishi. Az yara vars raso ketev. Are ulo bakhte vara zan. Ek zan didi are ulo bakh. Tam. Gigarra.
აი ესე იგი, როგორც ჩანს, მე მგონი ამ ადამიანს მიყვარს დასტისკენ, ასე რომ დაგეხმარო მე გვარ. წავიდე დასტისკენ. სკინიანი უსკინოს გვერდზეა. თუ არ მოკლა, კაი იქნება. აი, გაჩე. არა. აბა მეც ვარავდი კიჩი. უეჭველი მომკლავდი. აი. ნახე რა გავიეჩი. უეჭველი მომკლავდი ხოც. ესეთი კაი ლუტი მო შენ სანამ მომკლავდი. ერთ თავანში დამთავრდებოდა და მოიგებდით კიდევაც. როგორ აპირებ რა ამ ხალხს. კიდე ახალი აპდეით რაღაც ეგრე გამოვიდა. ეგრეა. ანუ ესე იგი ეს აპდეითი არის რომ რო იმას შეგრაფია, იღებ, ხო? აი. რო იღებ ხო ამ ჩესტიდან იმებს, ხებს. ადრე გახსოვთ რომ გაძლევთ 30, ეხლა გაძლევთ 20. მე კიდე ლამაში კიდე გაძლევს 200. ძალიან ცუდია, ვიცი. მე 18 წონა, ჩემს 18-ა ვერ გავიგე. რომ ხო რა ეგრეა. ჩავალ ხო? ცოტა მატერიალზე თელემახს ავიღებ და მე რა დაგუნდები. მეგობრებო, თუ ავალ ხო, ახალი გეგმა მაქვს ესე იგი, თუ ავალ 230 გამოწეზე. ეგ კაი ხმის მე იქნება, მაგრამ მაინც თუ ავოდი, ხო? ვიდეოს გადავიღებ კამერით. აი, ლაივსტრიმზე რომ ვიღებ ხოლმე, ეგრე გადავიღებ ხოლმე, ზუსტად ვიდეოს. ოკეი. ცოტა კიდე ავიღე, მოდი. 아우라 신우베 가와케티라 저건 천년이 오서 알지 주스탄 말 먹은 이게 어디 차대 에스 이거 아우이데 탁 나 이게 저어디 거 이미 아우 뭐 지나가도 이게 მოწინააღმდეგე კი რა შედავ ახლა იქ. აი ზა. ხო, მოკლედ, დავანოკაუტე, დაიწყე. ო, მეთქე, ან გაიწე, დაიწყე. ერთი ხო დავანოკაუტე, საღალმე. იზი კილი იყო რა. ხალხო, წამოდით გარაშე, რეებს აკეთებ. ისი გეშინია, ქათმეო. დარიანე ვა. მოიწველი იქ არიან ახლა. აუ რა ეფექტი. დაიცადეთ მატერიალი დამჭირდება მე მოიწველი და ასე მჭირ მოდი მომზადები რა. ეგრე იქით აღარ წავა. ერთი დაუნკავთ და იმედია მოკვდება კიდევაც. აუ ეს არ მინდა მომ დაიწყეთ რა. გადაფიქრე არ მინდა პისტოლეტი. ეს ჩესტი კაია 10 მას გამოსე. სადაც ეს ის დავანგრიობ არა. ოუ. მინე სუსათი. სიგვიჩი დაამერსოლებს ვიღებ ხოლმე. ნუ დრო არ ამაქვს ხოლმე რა, მეგორებთან გადავა ხოლმე რა. ნუ დრო როგორ არ ამაქვს ხო. ვითამაშ, მაგრამ ვიდეოს გადაშრებაც არა. გახდება რაი რითივეს მე კიდე რაი ხალ ვერ მოკლავთ ამ შიშორიდან არი ცით მაგდენი აი მე 9 ადამიანი დარჩა ეს რა კაიბე ისეთ რეგენერა აუ იქაც კაც გახედე ეგ ჩვენ შუაში ვართ ესე დებილურად აი ეს ზეპი, აი, ესე მოიცე. ხალ ეხლა გადავარჩინე ჩვენ თიმი, თორე კვდებით. ნადიქი, აი ესე. არა, ისეა. რაგა კეთი, ვაიმე. მომიწევს ესე გავაკეთო. კაი. დაიცა. აუ
მოკრარ. აუე, მოიცე, ჩვენი ვიღაცები გადმოვიდნენ. უეჭველი მოკლეთ. მოვდივარ. Ra, ra, na, es tamas, digo, chaval. Ah, es grande, dale, jaz. Bitch. Oye, bitch, lo gura, jaz. Eche mi anieto, ahora. Dame, jaz. Oh, razneli, es un satao, dale, si te satao. Ah, es grande, caía. Ae, ori da dauni, sagolme. Mokli, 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 mokli. Tauida. Tauida, tauida, tauida. Es final. Chemiani, ya. Okay, okay. Nice, nice kill. Daitse qolaperi aqo, vudi, vudi amagebinet khalko. Na toilet qolas, damaqlis qolaperi, mara ara ushavs. Ras tavaria isa, totalia. Au ara, a moitsa ha, modi. Modi, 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 ajá. ¡Ae! ¡Ay! ¡Uf! ¡Ay! ¡Oh, che! ¡No bebé! ¡No bebé! ¡Artsme! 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 Vamos a salir. Ah. Wow, chefe, de che macalai. Aguac. Con esa chinel va a salir. Ac. No se ve el boy. Ahora es castigo. Aco, yo le gato si yo soy como clase. Hacer un. Argamo, guay, que bichi mara. Ah. El último agarri salió. Ah, no es que no me voy a calizar. Ori adamiani iqo vichi mara chemtvis ro ver momeqlegeni moqdebudi egreve da es videots chapravdebuda rogorc kvertsxi vichi zhan didi khani mashenim khalko egets vichi kamgitbet minet hau mero in ninja ora magari videovi mekne ur haydan isuyan. Voy a hacer algo. Ah, muy interesante, mi dao. Voy a echarle a mi estado. Ya. Ara, ara. Este es el salario. A mi estado, el salario. Salario, salario. Voy a echarle sin que te quede, ¿eh? Ahí da ahí trabajo. Sí, ahora qué te. Ah, mira, chamo. Oh, tadi, tadi, tadi. Ah, ura, ni la otra se pone. Ara. Midi, trabajo, midi, ara, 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 ara. So, so. Ay, me echas muy bien, me toma todo lo que le cojo. Ahora, hit me, hit me. Seguime, tiempo que tome gorebo, orquilla, oye. Didi al final, hermana. Hacer un carga chica ahorita. Gamo, echa merda. Da like el video. Hasta ya, da gauta, es lo mismo. Tú le dices,
Lai skat chemi lai sis video da video kira surat da imas kat da like ot mogat sunat. Terawih, apa kerja tiap